Pindurt, also the president is პრესსპიკერი გადაცემა ღია ეთერში არჩილ კბილაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას იმის შესახებ თითქოს ქვეყნის პირველი პირიდელი კომპანია იმედის იმჟამინდელ ერთ-ერთ მფლობელს ჯოზეფ ჰეის თავისი კუთვნილი წილის დათმობის შესახებ ტელეფონით ესაუბრა. Როგორც კბილაშვილმა გუშინ გადაცემა ღია ეთერში განაცხადა, ჯოზეფ ჰეი მისცა ჩვენებას, სადაც წერია, რომ ტელეიმედის მართვასთან დაკავშირებული საკითხები შეთანხმებული იყო საქართველოს პრეზიდენტთან. Საქართველოს მთავარი პროკურორი არ გამორიცხავს, რომ ტელეკომპანია იმედის საქმეზე საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი მოწმის სტატუსი დაიკითხოს. ერთ-ერთი სატელევიზიო არხის ეთერი და მთავარმა პროკურორმა გააკეთა განცხადება იმის თაობაზე, რომ თითქოს პრეზიდენტი ტელეფონით საუბრისას ტელეკომპანია იმედის იმჟამინდელ ერთ-ერთ მფლობელს ჯოზეფ ჰეის თავისი კუთვნილი წილის დათმობის შესახებ ესაუბრა. Გვინდა განაცხადოთ, რომ ეს არის ბინძური ტყუილი. Სრულიად ნათელია, რომ ეს არ არის სამართლებრივი პროცესი და აღჭდება არცერთ სამართლებრივ ჩარჩოში. Სასახად შეიძლება ითქვას, რომ ეს არის პოლიტიკური დაკვეთა. Ძნელი ელაპარაკო კოჰაბიტაციაზე, როცა ასეთი მეთოდებით იბრძვის მეორე მხარე. Გვინდა განაცხადოთ, რომ პასუხისგებლობა ამ პროცესებში სრულად ეკისრება საქართველოს პრემიერ-მინისტრს. Უნდა ითქვას, რომ შეუძლებელია ერთი მხრივ ელაპარაკო კოჰაბიტაციაზე და მეორე მხრივ აწარმოო ბინძური ფაბრიკაცია, როგორც საქართველოს პრეზიდენტის, ასევე იმ 25,000 მოქალაქის მიმართ, რომლებიც სხვადასხვა უწყებების თანამშრომლები არიან. Და კიდევ ერთხელ გთავაზობთ განცხადებას, რომელიც არჩილ კბილაშვილმა გადაცემა ღია ეთერში გააკეთა. Ჯგეი ამბობს, რომ დროის იმ პერიოდში, როდესაც ფორმალურად ის ითვლებოდა ტელეიმედის მესაკუთრედ, სინამდვილეში ის მესაკუთრის უფლებამოსილებებს ვერ ახორციელებდა, არ ახორციელებდა და სარედაქციო პოლიტიკას განსაზღვრავდა გიგი უგულავა, ხოლო ფინანსური მხარდაჭერა უნდა შეესრულებინა დავით კეზერაშვილს, თუმცა კეის ჩვენებით ის ამას არ ასრულებდა და თვითონ უწევდა საოპერაციო ხარჯების გაღება 2008 წლის განმავლობაში, რამაც მისი ინფორმაციით 11 მილიონი დოლარი შეადგინა. მისი განმარტებით 2008 წლის იანვარში, მაშინ როდესაც ბადრი პატარკაციშვილი უკვე არჩევნებში დამარცხებული იყო და მას ჰქონდა პრობლემები არსებულ ხელისუფლებასთან, დაისვა საკითხი იმის შესახებ, რომ მისი პრობლემების მოგვარებისათვის აუცილებელი იყო გარკვეულ დათმობაზე წასვლა და ტელეიმედის გაკონტროლება ხელისუფლების მიერ. 2009 წლის იანვარში, როდესაც უკვე მან დათმო ტელეიმედში თავისი წილი, მისი განმარტებით მან ეს გააკეთა მუქარის ქვეშ. კონკრეტულად ის აღწერს, რომ 2008 წლის 16 დეკემბერს იმყოფებოდა რა თბილისში, მას ღამის საათებში დაუკავშირდა დავით კეზერაშვილი, სთხოვა, რომ ისულიყო მასთან ოფისში, რაც მოხდა კიდეც ასე, და კეზერაშვილმა მას განუცხადა, რომ უნდა დაეთმო თავისი წილი. წინააღმდეგ შემთხვევაში ის ოთახიდან ვერ გავიდოდა, ყოველ შემთხვევაში ასე აცხადებს თვითონ კეი, და აჯობებდა, რომ ემეგობრა ხელისუფლებასთან. კეის ჩვენებიდან გამომდინარე, მან მოითხოვა დარწმუნებული ყოფილიყო, რომ ეს პოზიცია იყო საქართველოს პრეზიდენტის. რის პასუხადაც დავით კეზერაშვილმა ტელეფონით გაასაუბრა ის საქართველოს პრეზიდენტს და კეის ჩვენებიდან გამომდინარე, მან პრეზიდენტისაგან მოისმინა ასეთი რამ, რომ შენ ხარ ჭკვიანი ებრაელი, დავით კეზერაშვილის სიტყვები არის იგივე ჩემი სიტყვები და გააკეთე ის საუბარი სხვა პირებთან, კეზერაშვილთან და მერე მოგვიანებით მეორე დღეს გიორგი უგულავასთან, დასრულდა იმ შეთანხმებით, რომას უსასყიდლოდ უნდა დაეთმო ტელეიმედი, მაგრამ სანაცვლოდ მიეღო ის საოპერაციო ხარჯები, რაც 2008 წლის განმავლობაში მან გაიღო.